ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ტონით შემცირებული მაჩვენებელი საქართველოს რკინიგზის ტვირთბრუნვა კვლავ მცირდება მიზეზები და შეფასებები საქმის კურსში. მოახდინა თუ არა გავლენა ლარის კურსმა სამშენებლო სექტორზე, კერძო სექტორის შეფასებები და მოლოდინები რამდენიმე წუთში. ოპერირებს თუ არა დემპინგური ფასებით სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორია, კერძო ლაბორატორიათა ასოციაციის ბრალდება, რა არგუმენტები აქვს ბიზნესს. შუადღემშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენთვის მუშაობას და ამას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ, გვიყურებთ ტელეეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. პირველადი პროექტის მიხედვით თბილისის 2018 წლის ბიუჯეტი 815 მილიონ ლარს შეადგენს, რაც მიმდინარე წლის გეგმაზე 11 მილიონის ნაკლები. ეს დოკუმენტი მერიამ ჯერ კიდევ დავით ნარმანიას ხელმძღვანელობით მოამზადა და ახლა უკვე საკრებულოშია წარდგენილი. მიუხედავად ამისა, თბილისის ახალმა მერმა უკვე წარდგენილ პროექტში ცვლილებები დაანონსა. ისთვის და რა თანხები გაითვალისწინა ყოფილმა მერმა და რის შეცვლას გეგმავს ახალი, ამას დავით ჯალაღონი არკვევდა. დავით, შუადღემშვიდობის გისმენთ. მოგესალმებით. ყოფილი მერის დავით ნარმანიას მიერ წარდგენილ ბიუჯეტში მთელ რიგ პრიორიტეტულ მიმართულებებზე მიმდინარე წლის გეგმასთან შედარებით ნაკლები თანხებია გათვალისწინებული. 25 მილიონი ლარით ნაკლებია სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის დაფინანსება, 5 მილიონით ნაკლებია გზების მშენებლობის ბიუჯეტი, ტრანსპორტის განვითარებისთვის კი განახევრებულია. ასევე დაახლოებით 8-ჯერ ნაკლები თანხაა მეტროსადგურების რეკონსტრუქციისთვის. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, გაზრდილია ეკოლოგიის, ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობის, ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის ხარჯები. მცირე სხვაობაა შემცირებისკენ კომუნალური სუბსიდირების განათლების, კულტურისა და სპორტის ბიუჯეტში. თუმცა ყველა ეს რიცხვი დიდი ალბათობით შეიცვლება, რადგან დღეს დედაქალაქის ახალი მთავრობის პირველ სხდომაზე კახაკალაძემ ვიცემერს უკვე დაავალა, რომ გამოითხოვოს ნარმანიას მიერ საკრებულოში წარდგენილი ბიუჯეტის პროექტი, რათა მის წინასაარჩევნო პროგრამაში მოცემული პროექტების განხორციელებისთვის შესაბამისი თანხები მოიძიოს. ჯერჯერობით უცნობია, რამდენი ლარით გაიზრდება თბილისის მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი, თუმცა მერია ფინანსთა სამინისტროსთან ტრანსფერის გაზრდის მიზნით მოლაპარაკებებს უკვე აწარმოებს. ამ ეტაპზე 2018 წლის გათანაბრებითი ტრანსფერი თბილისისთვის 342 მილიონ 500.000 ლარს შეადგენს. ბიუჯეტი, რომელიც დღეს არის წარდგენილი თბილისის საკრებულოში, ჩვენ არანაირი უფლებამოსილება არ გვქონდა, რადგან საკრებულოს მხრიდან მთავრობა არ იყო დამტკიცებული და ვერ ჩავერეოდით და ვერ შევიტანდით ჩვენს ხედვებს, გეგმებს ქალაქთან დაკავშირებით თუ რა პროექტები უნდა შესულიყო. შესაბამისად, მე მინდა ვთხოვო ვიცემერს, რომ დაიწყოთ მუშაობა ბიუჯეტთან დაკავშირებით, გამოვითხოვოთ არსებული წარდგენილი ბიუჯეტი. რამდენიმე საგზაო პროექტი და სატრანსპორტო პროექტის სასახვა მოხდება 2018 წლის ბიუჯეტში, ძირითადად ის პროექტები, რომელიც ჩვენ მოსახლეობას წარუდგინეთ წინასაარჩევნო კამპანიის დროს. არსებითი ცვლილებები იქნება ბიუჯეტის, ჩვენ საშემოსავლო ნაწილში შენიშვნები არ აქვს, სწორად არის დაგეგმილი, თუმცა ხარჯვით ნაწილში ჩვენ მნიშვნელოვან ცვლილებებს შევიტანთ. ამასთან ერთად გრძელდება კიდევ კონსულტაციები ფინანსთა სამინისტროსთან, ბატონი კახა გრძელებს კონსულტაციებს იმასთან დაკავშირებით, რომ 2018 წლის ბიუჯეტი დედაქალაქის გაიზარდოს. ეხლა წარდგენილია 815 მილიონი, ოდენობას ვერ დაგისახელებთ, თუმცა ზრდა იქნება მნიშვნელოვანი. დაკორექტირება აუცილებლად დაჭირდება ბიუჯეტს, რათა ჩვენ უკვე 2018 წელს ბევრად ეფექტიანები ვიყოთ, მათ შორის, როგორც უკვე აღნიშნე, ქალაქის ურბანული განვითარების კუთხით და ასევე ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით, რომელიც მათ შორის სატრანსპორტო პოლიტიკისთვის არის აუცილებელი. შესაბამისად, ჩვენ არ გვაქვს არც ერთი წერი და არც ერთი თვე დასაკარგებუნებრივია, გარდა იმისა, რომ სისტემურ ცვლილებებს გვეგმავთ სამართლებრივი და ინსტიტუციური კუთხით. დღეს ცნობილი გახდა, რომ მერიაში სტრუქტურული ცვლილებები იწყება და განახლებული სტრუქტურის ფორმირება 3 თვეში დასრულდება. მართალია კახაკალაძემ შესაბამის სამსახურებს დავალებები უკვე მისცა, თუმცა ჯერ რიცხვებში უცნობია, რა მიმართულებით შემცირდება თანხები ან თანამშრომლები. ავალებთ მერიის სტრუქტურულ ერთეულებს, რაიონის გამგეობებს, არქიტექტურის სამსახურს, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს, ქონების მართვის სააგენტოს,
თბილისის სატრანსპორტო კომპანიას, თბილისის სერვისის ჯგუფს, თბილისის განვითარების ფონდს, მუნიციპალური სერვისების განვითარების სააგენტოს და თბილისის საბავშვო ბაღების მართვის სააგენტოს მერიის სისტემური და ეფექტიანი მმართველობის უზრუნველყოფის მიზნით სტრუქტურული რეფორმის განსახორციელებლად საჭირო ქმედებებს. ჩვენი მიზანია თბილისის მერია გახდეს მოქნილი. ჩვენ მომდევნო 3 თვის განმავლობაში კანონის თანახმად უნდა დავასრულოთ რეორგანიზაცია, სტრუქტურული რეფორმა და პერიოდულად დროთა განმავლობაში გახდება ცნობილი თუ როგორი ფუნქციური ცვლილებები იქნება შეტანილი მერიას დაქვემდებარებულ სტრუქტურებში. ეს არის გრძელვადიანი პროცესი, რა დროსაც ჩვენ უნდა შევისწავლოთ რა არის ოპტიმალური სტრუქტურა თბილისის მუნიციპალიტეტის და რა საკადრო რესურსი ჭირდება. არ გამოვრიცხავ და ველოდებით მნიშვნელოვან ცვლილებებს მათ შორის საკადრო მიმართულებით. ვიდრე მერიაში თბილისის მთავრობის ხდომა მიმდინარეობდა, საკრებულოს ფრაქცია ევროპული საქართველოს თავმჯდომარემ გოკა გაბაშვილმა ბრიფინგი გამართა, მან კახაკალაძეს 2018 წლისთვის 200 მილიონი ლარის გამოთავისუფლება და ამ თანხის დახარჯვა პენსიის გაზრდისთვის, ბაღების ვაუჩერიზაციისთვის, 100 ახალი ავტობუსის შემოყვანის და ტრამვაის აღდგენისთვის ურჩია. ასევე საკრებულოს დეპუტატი ფიქრობს, რომ ქონების გადასახადი 10%-ით უნდა შემცირდეს, რაც ყოველწლიურად ბიზნეს დაახლოებით 16 მილიონ ლარს დაუტოვებს. გაბაშვილის განცხადებას თბილისის ვიცე-მერმა უპასუხა. რომელსაც არ არის თქვენიცით რა ეკონომიკური ვითარება ქვეყანაში, იცით ლარის მდგომარეობა როგორი არის, იცით ფასების ზრდა როგორი არის, შესაბამისად ჩვენ ვითხოვთ თბილისის 203,000 პენსიონერისთვის 50 რეალის საპენსიო დანამატის დაწესებას. თბილისის ბიუჯეტმა შეიძლება დაიწყოს დაგეგმვა თანამედროვე ტრამვაის ხაზის მაღლივიდან ორთაჭალამდე ასეთი იყო ჩანაფიქრი, რაც ძალიან სერიოზულად განკუთვნავს საცობებს, ძალიან სერიოზულად გადასხვაფერებს თბილისელების ინტერესებისთვის სატრანსპორტო ქსელს. მე არ ვიცნობ ბატონი გიორგის წინადადებას, თუ იმეს გჯერათ, რომ სარესტორნო და სამეურნეობო ხარჯებში 200 მილიონი აქვს ბატონ დავით ნარმანიას ჩადებული, ძალიან ცდებით. ხარჯების ოპტიმიზაციას ჩვენც ვაპირებთ, ადმინისტრაციული ხარჯების დღეს მთავრობის ხდომაზე გამოვაცხადეთ სტრუქტურული რეფორმა, დაიწყება სტრუქტურული რეფორმა, თბილისის მუნიციპალიტეტში დაინერგება მმართველობის ეფექტური სისტემა და მოხმარდება ამას იმდენი ადმინისტრაციული რესურსი, რამდენიც სჭირდება. სანამ კალაძე ნარმანიას ბიუჯეტს ჩაასწორებს, ჩვენ თბილისის მაცხოვრებლები ჩავწერეთ და ვკითხეთ განსაკუთრებით რა კუთხით აკლია დედაქალაქს ყურადღება, მოვისმინოთ პასუხები. საზოგადოებრივი ტრანსპორტი ალბათ ეს სამარშრუტო ტაქსები უნდა შეიცვალოს. ძალიან საშინელებაა. კი მგზავრობ, სხვა რა გზა გვაქვს, მაგრამ საშინელებაა. მე მეტროში ვერ ჩავდივარ, არ შემიძლია. ნუ რაღაც მე აი ვისურვებდი რომ ელექტროტრანსპორტი იყოს, აი ტრამვაი. აი ხო ნახე ერთ-ერთი ავტობუსი 57 წუთის შემდეგ მოვა. 1 საათი უნდა ელოდო. ინტერვალი უნდა შემცირდეს, ამიტომ რაოდენობა უნდა გაიზარდოს და ინტერვალი თავისთავად შემცირდეს. ასფალტის მოწესრიგვა პირველ რიგში და საცობების პრობლემა. ბოლო პერიოდში ახალი ავტობუსები რო გამოჩნდა, ძალიან კარგი ტენდენცია და იმედი ესე გაგრძელდება, იმიტომ რომ ბევრ ხაზს აკლია ესეთი დიდი და კომფორტული ავტობუსები. გამომარაგება წდება ხოლმე ხშირად ბევრ რაიონში. აი ამას რომ მიხედავ და დენიც ითიშება. რაც რა ვიცი 90-იან წლებს ვაგონებს. სოციალურ საკითხებზე არის საჭირო გამახვილება ყურადღების მომატება. პენსიის თუნდაც ყველაზე მეტად ჩემის აზრით ჭირდება გამწვანება. საცობების მოხსნა. სოციალური პრობლემები ძალიან მძიმედ არის. ნუ არ ვიცი ეს რამდენად შესამჩნევი, მაგრამ არის შესამჩნევი. საკმაოდ რაღაცა ცოტა თითქოს უკან მიდის, რაღაც პერიოდი უკეთესობა იყო, მაგრამ არა. თბილისის 2018 წლის ბიუჯეტის პროექტს საკრებულო მერია სავარაუდოდ ხვალ უკან დაუბრუნებს. ბექა. მადლობა დავით ჯალაღონია საუბრობდა, რომელიც ამ პროექტს რა თქმა უნდა უყურადღებოდ არ დატოვებს ახალ პროექტს, რომელსაც კალაძე გადაგზავნის საკრებულოში. მადლობა დათოს და გადაცემას ლარის კურსის თემით განვაგრძობთ. მოახდინა თუ არა გავლენა ლარის კურსმა სამშენებლო სექტორზე. ელენე გოგბერაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც დღეს რამდენიმე სამშენებლო კომპანიას ესაუბრა. ელენე, გამარჯობა, გისმენთ.
ბექა მიუხედავად ბოლო პერიოდში ლარის ნახტომისებურად გაუფასურებისა ამ ეტაპზე აღნიშნული მოვლენის მკვეთრი გავლენა სამშენებლო სექტორზე არ ფიქსირდება. როგორც ჩვენთან საუბარში კერძო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, ამაზე რეალიზებული ფართების რაოდენობა მეტყველებს. მიუხედავად იმისა, რომ სამშენებლო მასალების შესყიდვა ძირითადად ხდება დოლარში, სამშენებლო კომპანიების ნაწილი ამბობს, რომ ამ მიმართულებით ბიზნესს მცირედი ხარჯი აქვს, თუმცა ცდილობენ, რომ ეს არ აისახოს ფართების ღირებულებაზე. კომპანიების ნაწილი ამბობს, რომ დოლართან მიმართებაში ლარის პოზიციონირება უმეტესწილად გავლენას ახდენს მომხმარებელზე გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, თუმცა ეს კავშირში არ არის გაყიდვების მაჩვენებელთან. მიუხედავად იმისა, რომ კურსაშორის სხვაობა საკმაოდ დიდია, გაიზარდა, აღნიშნულთან დაკავშირებით, არანაირი გავლენა არ იქონია, ესე ვთქვათ, ჩვენს გაყიდვებზე, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რაღაც 4 თვის პერიოდში 100 გაყიდული ბინა გვაქვს. რაღაც გაძვირებები არსებობს ბაზარზე, მაგრამ ჩვენი კომპანია მაქსიმალურად ცდილობს აღნიშნულთან დაკავშირებით, მომხმარებელს არ შეეხოს, ესე რომ ვთქვა და იქ სრულად ვიღებთ ჩვენ დეველოპერი აღნიშნულ სხვაობას, ესე რომ ვთქვათ. ლარის და დოლარის კურსის მიმართებას, რაც შეეხება, ეს ახალი არ არის, ეს ხშირად ხდება და დამახასიათებელია ჩვენი ბაზრისთვის ლარის კურსის ყევები. თუმცა რაღაც კრიზისულ მომენტებში ხდება ოდნავი, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღების, ესე ვთქვათ, დროში გაწელვა, თუმცა ბინის ყიდვასთან დაკავშირებით ადამიანი უარს ვერ იტყვის, ამის გამო ის გადახედავს თავის ფინანსურ შესაძლებლობებს და ამის მიხედვით მოახდენს უკვე შესაბამისი პროდუქტის არჩევას. როცა ლარის გაუფასურებაზე ვსაუბრობთ, საინტერესოა როგორ აფასებს ბიზნესი ლარში ფასდადების გავლენა სამშენებლო სექტორზე. როგორც ცნობილია, ეროვნული ბანკის შესახებ ორგანული კანონის მიხედვით მიმდინარე წლის 1 ივლისიდან მეწარმეებისთვის საქართველოს ტერიტორიაზე ქონების რეალიზაციის ან მომსახურების გაწევისას ფასის ლარში გამოხატვა სავალდებულო გახდა. დიდად არაფერი არ შეცვლილა, უბრალოდ ის ფასები რაც იყო დოლარში წარმოდგენილი, შესაბამისი კურსით ფიქსირდება ლარში. უბრალოდ ჯერ თვალი არ არის მიჩვეული, ასე ვთქვათ, იმ ფასებს და უწევთ დამატებითი კალკულაცია, რადგან მაინც 100,000 ლარზე ზემოთ სესხის აღება ძირითადად მაინც დოლარში ხდება და შესაბამისად ამისთვის მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, შესადარებლად მაინც დოლარში გადაიყვანონ ფასები და ცოტა ეს დამატებითი თავის ტკივილი შეიძლება იყოს მომხმარებლის მხრიდან. თუმცა ფასები არ გაზრდილა, აბსოლუტურად იგივეა, რაც აქამდე იყო და ვფიქრობ, თვალიც მიეჩვევა და მომხმარებელი უკვე უძრავი ქონება ფასდადებული ლარში ჩვეულებრივი ამბავი იქნება. ძირითადად ადამიანები ყიდულობენ ბინებს განმარტებებით, ყიდულობენ ბინებს ბანკის კრედიტებით და როდესაც ბანკის კრედიტი და ბანკის ვალდებულება აქვს ლარში, მან იცის რომ ყოველდღიურად რამდენი ლარი საკუთარი ხელფასიდან მოუწევს გადახდა და მას არ უწევს ყოველდღიურად კურსზე ყურება და შესაბამისად ეს არანელებს გაყიდვების პროცესს. ანუ როდესაც კურსის თამაში მიდიოდა, ეს ასე ვთქვათ, იწვევდა турბულენტურობას ბაზარზე გაყიდვებისას და კლიენტები გადადიოდნენ მოლოდინის რეჟიმში. ამ შემთხვევაში ეს პრობლემა მოხსნილა და ეს იყო ძალიან კარგი რეფორმა, მე ეს შევაფასებდი. სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებმა ჩვენს კამერასთან კიდევ ერთხელ ისაუბრეს იმ ბიუროკრატიულ ბარიერებზე, რასაც სამშენებლო ნებართვების აღებისას მერიაში აწყდებიან. აღნიშნული საკითხი სამშენებლო და დეველოპერული კომპანიების წარმომადგენლებმა ახალ მერთან შეხვედრაზეც დასვეს, სადაც კახა კალაძე სამშენებლო კომპანიებს ნებართვების აღების გამარტივებას დახპირდა. სამუდამოდ უნდა მოხდეს ბიუროკრატიული მანქანის დაშლა, რაც ძალიან გაგვიმარტივებს პროცედურების გავლას, ნებართვის მიღებას და ესე შემდეგ. სხვადასხვა შემთხვევაში შეიძლება ეს ყოფილიყო 1 თვიდან დაახლოებით 6 თვის ვადაში შეიძლება ადამიანს გაეწელოს ნებართვის მიღება. ძალიან მნიშვნელოვანია თუ ეგ ვადები რა თქმა უნდა შემცირებული იქნება და დავიყვანთ მინიმუმამდე. გამარტივების მომხრე ბიზნესი ყოველთვის იქნება, თუმცა ეს გამარტივება რა თქმა უნდა არ უნდა იყოს უწესრიგებელი, ასე ვთქვათ, კანონმდებლობის ხარჯზე, ანუ პროცედურა მარტივი უნდა იყოს, თუმცა ეს არ უნდა ხდებოდეს იმის ხარჯზე, რომ ვთქვათ, ამ ხარისხის ან ვიზუალის ან სხვა რაღაცის ხარჯზე ხდებოდეს ამ პროცესის გამარტივება. უნდა იყოს მკაცრი მოთხოვნები, მაგრამ უნდა იყოს ეს ყველაფერი რეგულირებადი და თანაბარი აბსოლუტურად ყველა მოთამაშისთვის.
უნდა აღინიშნოს, რომ სამშენებლო სექტორი ერთ-ერთი ყველაზე მზარდი სექტორია, ამას კურსი ინტერნეიშნალის კვლევაც ადასტურებს. მიმდინარე წლის პირველი კვარტლის მონაცემებით საცხოვრებელი უძრავი ქონების მიმართულებით 159 პროექტი დასრულდა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 33%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად გაცილებით აქტიურია მეორე კვარტალი, კურსი ინტერნეიშნალი ვარაუდობს, რომ სამშენებლო სექტორის ზრდა პირველი კვარტლის მონაცემებს ბევრად გადააჭარბებს. ყველაზე აქტიური არის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარი, როგორც წინა წელს, ასევე წელს. 75% დაახლოებით ტრანზაქციების უძრავი ქონების ბაზარზე ხდება ამ საცხოვრებელი უძრავი ქონების მიმართულებით. გაზრდილი არის მიწოდება 2017 წლის პირველ ნახევარში 159 მიმდინარე პროექტი დასრულდა, რაც არის 33%-იანი ზრდა წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით. შესაბამისად, უამრავი ახალი აშენებული ბინა დაახლოებით 6300 ახალი ბინა შეუერთდა მიწოდებას ბაზარზე და ახალ აშენებულ ბინებზე მოთხოვნა გაცილებით დიდია ვიდრე ძველ ბინებზე. აღნიშნული კომენტარები დღეს Holiday Inn-ში სამშენებლო ფორუმზე გაკეთდა, სადაც 86 კომპანიის წარმომადგენლებმა ქალაქის ურბანულ განვითარებაზე იმსჯელეს. ბექა. მადლობა, ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. კერძო ლაბორატორიათა ასოციაცია სოფლის მეურნეობის ლაბორატორიებს დემპინგური ფასებით ოპერირებაში ადანაშაულებს. ასოციაციის ხელმძღვანელი საქმის კურსთან საუბარში განმარტავს, რომ კერძო ლაბორატორიები სახელმწიფო ლაბორატორიას კონკურენციას ვერ უწევენ, რადგან მათი მომსახურების ფასი უმეტესწილად 30-50%-ით დაბალია კერძო ლაბორატორიებთან შედარებით. ლაბორატორიების კონკურენცია სახელმწიფო ლაბორატორიებთან, ესე ვთქვათ, რომელიც ოპერირებს დემპინგური ფასებით, ეს საბოლოო ჯამში აუცილებლად გამოიწვევს ადრე თუ გვიან ბაზრიდან კერძო ლაბორატორიების გაქრობას. სახელმწიფოსთან კონკურენცია და სახელმწიფო სტრუქტურებთან კონკურენცია ეს არის ფაქტიურად შეუძლებელი. ამიტომ ძალიან ბევრი ეს ბუნებრივია, ძალიან ბევრი პრობლემას იწვევს და მთავარი ის არის, რომ კიდევ მეორე ბაზარზე ახალი არც ლაბორატორიები ჩდება და არც არსებულები ვერ ვითარდება. ლოგისტიკური ცენტრების 152 მილიონიანი პროექტი იწყება აღმოსავლეთ-დასავლეთის შუაროსნული ავტომაგისტრალის განხორციელების ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში, რომელიც მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. მომზადდა ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება საქართველოში ორი თანამედროვე ლოგისტიკური ცენტრის განვითარების მიზნით. თბილისის ლოგისტიკური ცენტრის ჯამური ღირებულება 80.3 მილიონი დოლარი იქნება, ხოლო ქუთაისის ლოგისტიკური ცენტრის 72.5 მილიონი. როდიდან დაიწყება პროექტი და რამდენი ახალი სამუშაო ადგილის შექმნას აანონსებს ხელისუფლება აღნიშნული პროექტის ფარგლებში. ამას უკვე დავით ჯავახაძესთან ერთად გავარკვევთ, რომელიც ტრანსპორტისა და ლოგისტიკის დეპარტამენტის განვითარების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი მოადგილეა. შუადღემ შუდოვის ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება უკვე მზად არის, იყო შეხვედრებით კერძო სექტორთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ვადებზე თუ შეგიძლიათ ახლა რამე გითხრათ, როდის გამოცხადდება ინტერესთა გამოხატვა და თუ არის უკვე გაწერილი კონკრეტული, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ვადები და ინტერესები. მოგესალმებით ბექა, მივესალმები თქვენ მაყურებელს. ინტერესთა გამოხატვა პროექტთან დაკავშირებით უკვე გამოცხადდა. ინტერესთა გამოხატვა საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ გამოცხადდა საქართველოს მთავრობის სახელით. ორი თვის განმავლობაში ნებისმიერ დაინტერესებულ კომპანიას ან კომპანიათა ჯგუფს მიეცემათ საშუალება შემოიტანონ განაცხადი, რომლებსაც განიხილავს უწყებათა შორისი კომისია და შეიქმნება ამის შედეგად შეიქმნება კომპანიათა მოკლესია, რომლებსაც ინტერესთა გამოცხადების მეორე ეტაპზე მოუწევთ კონკრეტული ეკონომიკური, ტექნიკური და ფინანსური წინადადებების წარმოდგენა. ინტერესთა გამოხატვის პირობები, ასევე ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება უკვე ატვირთულია და საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ვებგვერდზე და ხელმისაწვდომია ფართო საზოგადოებისთვის. დიახ, აქ შეხვედრები, რომელიც გაიმართა, როგორია მოლოდინი, კერძო სექტორის განწყობა, როგორი იყო პროექტებთან დაკავშირებით, წინასწარ ასე ვთქვათ, რა შეგიძლიათ გითხრათ? დაინტერესება საკმაოდ დიდია, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოური კომპანიებისგან. ჩვენ ინტერესთა გამოცხადებამდე გავმართეთ არაერთი შეხვედრა, როგორც ქართულ, ასევე უცხოურ
კომპანიებთან მონაწილეობა მივიღეთ სხვადასხვა საერთაშორისო ბიზნეს ფორუმებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და თვისობრივად საქართველოსთვის ახალი პროექტი, იმიტომ რომ უნდა შეიქმნას ლოგისტიკური სერვისებისთვის ერთიანი კლასტერი, ერთიანი ჰაბი აქედან გამომდინარე. ხაი, მისი მნიშვნელობა რაში გამოიხატება, უფრო კარგად რომ ახსნათ ბატონ დავით მაყურებლებისთვის. მის მნიშვნელობას რაც შეეხება, ეს იქნება ერთგვარი, ასე ვთქვათ, შოპინგ მოლი ლოგისტიკური სერვისებისთვის, სადაც ერთ სივრცეში იქნება თავმოყრილი სხვადასხვა მომსახურება, რაც გაადვილებს მსგავსი ტიპის სერვისების მიღებას. ორივე ლოგისტიკურ ცენტრს, როგორც ქუთაისში, ასევე თბილისში ექნება როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივი დანიშნულება, მაგალითად თბილისის ლოგისტიკური ცენტრი მოემსახურება როგორც ჩვენ მეზობელ ქვეყნებს, მაგალითად სომხეთს და აზერბაიჯანს, ასევე ის იქნება აღმოსავლეთ საქართველოსთვის სადისტრიბუციო ჰაბი. იგივე შეიძლება ითქვას ქუთაისის ლოგისტიკურ ცენტრზე და ზოგადად ორივე ობიექტს ექნება შესანიშნავი ლოკაცია, რაც დარწმუნებული ვართ მოიზიდავს არაერთ სატრანსპორტო ლოგისტიკურ კომპანიას, რომ აწარმოონ თავიანთ საქმიანობას საქართველოში. ამ შემთხვევაში პრიორიტეტი არის თუ არა ეკონომიკის სამინისტროს მთავრობის, რომ საერთაშორისო კომპანია იყოს, თუ ეს კონკურსი ღია, ასე ვთქვათ, ქართული თავისთავად ღია, მაგრამ პრიორიტეტი არის თუ არა საერთაშორისო კომპანიის შემოყვანა. ჩვენთვის წინასწარ რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან გამორიცხული არა იმის შეზღუდვის დაწესება, ჩვენ მაქსიმალურად მოქნილები ვართ აღნიშნულ პროცესში და კომპანია არა მარტო ცალკეულ კომპანიებს, მათ შორის უცხოურს, არამედ კომპანიათა ჯგუფებს, ანუ კონსორციუმებს შეუძლიათ განაცხადების შემოტანა. ეს შეიძლება იყოს რამდენიმე კომპანიისგან შექმნილი კონსორციუმი, სადაც კომპანიათა ნაწილი იქნება ქართული, ასევე კომპანიათა ნაწილი იქნება უცხოური. შესაბამისად აღნიშნული თვალსაზრისით არანაირი შეზღუდვა არ არსებობს. მე ვახსენე თქვენს ახსენეთ, რომ ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება უკვე მზად არის. რამდენი მიმართულება მოიცვა ბაზრის ანალიზი გაკეთდა, ბიზნეს მოდელი. აქ არის რომ განისაზღვრა დასაქმებულთა რაოდენობა და საჭირო კვალიფიკაციაც. ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ გითხრათ, რამდენი სამუშაო ადგილი შეიქმნება სავარაუდოდ, ანუ წინასწარ როგორ არის განსაზღვრული და კვალიფიკაციას რაც შეეხება მიმართულებით რა განისაზღვრა, რა დებულებები გვაქვს? პროექტს ექნება რა თქმა უნდა უაღრესად დადებითი სოციალ-ეკონომიკური შედეგები ქვეყნისთვის, რაც პირველ რიგში გამოიხატება ახალი სამუშაო ადგილების შექმნით. ჩვენი ვარაუდით ორივე ფაზაზე, პროექტის განხორციელების ორივე ფაზაზე შეიქმნება 800-ზე მეტი სამუშაო ადგილი, აქედან პირველი ფაზის განხორციელების შემდეგ 600-ზე მეტი. რაც შეეხება კვალიფიკაციის განსაზღვრას, ეს არის ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთების ნაწილი, სადაც ჩვენმა კონსულტანტებმა კომპანია დორნიამ დეტალურად გაწერა თუ რა კვალიფიკაცია შეიძლება რა სხვადასხვა თანამდებობის პირებს, სხვადასხვა ფუნქციებით დატვირთულ პირებს აღნიშნულ ლოგისტიკურ ცენტრებში და ეს ინფორმაცია ძალიან დეტალურად არის ტექნიკურ-ეკონომიკურ დასაბუთებაში. და ბოლოს შეკითხვა ბატონ დავით, მთავრობის მიერ წარდგენილ წინადადებაში ვადები თუ არის განსაზღვრული ინვესტორისთვის, მან როდის უნდა დაიწყოს და დაასრულოს მშენებლობა, იმ შემთხვევაში რა თქმა უნდა თუ იქნება გამარჯვებული ორეტაპიანი, ასე ვთქვათ, შერჩევის პროცესისა. რა თქმა უნდა, საორიენტაციო ვადები ჩვენ გაწერილი გვაქვს ინტერესთა გამოხატვის დოკუმენტებში, ჩვენი ვარაუდით დაახლოებით ან კონტრაქტის ხელმოწერიდან დაახლოებით 18 თვეში უნდა დაიწყოს მშენებლობა, ეს 18 თვე დაჭირდება დამატებითი ტექნიკური სანებართო პროცედურების განხორციელებას. ამის შემდეგ უკვე 5 წლის განმავლობაში უნდა ეტაპობრივად უნდა დასრულდეს პირველი ფაზის მშენებლობა უნდა წარიმართოს პროგრესულად, ხოლო 5 წლის შემდეგ უკვე დაიწყება მეორე ეტაპის მშენებლობა, რაც დამოკიდებულია სხვადასხვა გარემოებებზე. ეს გარემოება ერთი შეიძლება იყოს 10 წლის გასვლა პირველი ფაზის მშენებლობის დაწყებიდან, მეორე გარემოება უკავშირდება არსებული გამტარუნარიანობის, ანუ პირველი ფაზის შემდეგ არსებული გამტარუნარიანობის უტილიზაციას, კერძოდ თუ პირველი ფაზის უტილიზაცია მიაღწევს 80%, ინვესტორი ვალდებული იქნება დაიწყოს მეორე ფაზის განვითარება. დიდი მადლობა, დავით ჯავახაძე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის და ვემშვიდობებით. თავისუფალი ინდუსტრიული ზონების
თემით განვაგრძობთ გამოშვებას. არაერთხელ გვისაუბრია ჩვენი პროექტების ფარგლებში თიზების განვითარებასა და ამ განვითარების შემაფერხებელ მთავარ ფაქტორებზეც. ასიახლებია საკანონმდებლო და არა მარტო საკანონმდებლო მიმართულებით თბილისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ხელმძღვანელი გიორგი ტაბიძია, საქმის კურსის სტუმარი. შუადღემშიტოვის ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის პირველ რიგში. როგორც ვახსენე, თიზების თაობაზე მარეთ შეხვედრა ქონია არა მარტო საქმის კურსზე, არამედ მთელი ჩვენი გადაცემის ფარგლებში. ამ ეტაპზე რაიმე სიახლე თუ არის თბილისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში, ამით დავიწყო და შემდეგ უკვე ბატონო გიორგი გახარია მას განაცხადა რამდენიმე თვის წინ რომ კანონმდებლობის გადახედვა იგეგმებოდა. კი ბატონო, ძალიან კარგი ინიციატივაა რაც შეეხება კანონმდებლობის გადახედვას, რომელსაც პრინციპში დიდი ხანია ჩვენც და არა მარტო ჩვენ სხვა თიზის წარმომადგენლებიც ასე ვთქვათ იღწვიან. რაც შეეხება თბილისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას, ჩვენ პირველი ეტაპი ინფრასტრუქტურის მოწყობის დავასრულეთ, სადღაც 1 თვის წინ, რაც გულისხმობს ჩვენი ტერიტორიის იმ კონდიციონებად მიყვანას, როდესაც შეიძლება უკვე სამშენებლო სამუშაოების წარმოება. მეორე ეტაპსაც ახლა ვიწყებთ, ჩვენ თვითონ პროექტირების ეტაპზე გვაქვს დიდი ლოჯისტიკური სასაწყობი ფართი გარკვეულწილად წინა თემის გაგრძელებაც არის დიდი ლოჯისტიკური სასაწყობი ფართის მშენებლობა, რომელიც სავარაუდოდ პროექტირება მომდევნო თვეს დასრულდება და სადღაც ახალი წლის მერე გეგმავთ ამ სასაწყობი ფართის მშენებლობის დაწყებას, რომელიც სავარაუდოდ მაისისთვის უკვე მზად იქნება. პარალელურად მცირე კომპანიები, რომლებიც უკვე სარგებლობენ, ასე ვთქვათ, ჩვენი თიზით და ახდენენ თავიანთი პროდუქციის თბილისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონის გავლით ტრანსპორტირებას სხვადასხვა ქვეყნებში, უკვე ისინი თვითონ თავიანთ ოღონდ შედარებით მცირე მოცულობის სასაწყობი ფართების მშენებლობა დაწყებულია. შესაბამისად, ამ კუთხით, აი ლოჯისტიკური კუთხით საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს, თქვა ჩვენთან განვითარება, რაც შეეხება წარმოების კუთხით, ამ კუთხით შედარებით ცოტა შეფერხებულად მიმდინარეობს, მაგრამ მაინც ინტენსიურად ველაპარაკებით სხვადასხვა. ანუ ეს გამომდინარე იქნება, თქვენ გადაწყვეტეთ, რომ ეს ბიზნეს მოდელი შეგეცვალათ და ეს მიდგომა, ასე ვთქვათ, რომ პროექტები განხორციელებინათ, იქ შეგექმნათ საბაზისო იმისთვის, რომ კომპანიების დაინტერესება გაზრდილიყო. ეს გასაგებია, რომ ამან წესით უფრო კარგად უნდა იმუშაოს, ვიდრე აქამდე მუშაობდა თიზები. არის თუ არა რაიმე გამოხმაურება, ასე ვთქვათ, და თქვენს ინფორმაციის დონეზე ვისთან გაქვთ კომუნიკაცია, რომ მაქსიმალურად მოიზიდოთ სამრეკლო. ჩვენ ინფორმაციის დონეზე გვაქვს კომუნიკაცია საკმაოდ დიდ ფართო არეალთან სხვადასხვა ტიპის კომპანიების, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ირგვლივ ვთქვათ, ასე ვთქვათ, ოპერირებენ. ეს არის დაწყებული თურქული, უკრაინული კომპანიები და აგრეთვე აქეთ აზერბაიჯანული და შუააზიური კომპანიები არის დაინტერესებული, საკმაოდ დიდი დაინტერესება ირანული კომპანიების მხრიდან, მაგრამ ამ ეტაპზე საბანკო ტრანზაქციების შეზღუდვებიდან გამომდინარე ჩვენ მათთან პრინციპში არც გვაქვს არანაირი ბიზნეს ურთიერთობა. ვერ გვაქვს უბრალოდ, თორე შესაბამისად ახლა საკმაოდ საინტერესო პროექტებზე არის საუბარი, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ეს საბანკო ტრანზაქციების შეზღუდულია, ჩვენც წინ არ მივიწევთ ამ კუთხით. მაგრამ საკმაოდ დიდი დაინტერესება თქვა აზერბაიჯანული კომპანიები, ყაზახური კომპანიები, თურქმენული კომპანიები, ეს ლოჯისტიკური კუთხით რაც შეეხება. ჩვენი მხრიდან მივედით, აი თქვენი თქმის არ იყოს იმ დასკვნამდე, რომ მაქსიმალურად გვინდა ისეთ კონდიციამდე ყველაფერი მივყვანთ, რომ ადამიანი მოვიდეს და უბრალოდ დაიწყოს მუშაობა საკუთარი გამოცდილებით, აი ჩვენ უკვე წელიწად ნახევარზე მეტია, თითქმის 2 წელია, რაც ასე ვთქვათ, ვოპერირებთ. ძალიან რთული არის ინვესტორის მოზიდვა და კომპანიის მოზიდვა, ისე რომ ვთქვათ, რაიმე ინფრასტრუქტურა არ დაახვედრო და იმ კონდიციამდე ისეთი პირობები არ შეუქმნა, რომ მას მისთვის მარტივი იყოს. გარდა იმისა, ვთქვათ, რა შეღავათები და ბენეფიტებიც არის, ვთქვათ, ინდუსტრიულ გარდა იმისა, რა შეღავათები, დიახ, ეხლა ნებისმიერ სახის, ვთქვათ, წარმოების აწყობა, თუნდაც სასაწყობო მეურნეობის აწყობა საკმაოდ დიდი ინვესტიციებთან არის დაკავშირებული და ჩვენი მხრივ გარკვეულწილად ჩვენ თავზე ვიტვირთეთ ეს ჩინეთის ასეთ გამოცდილების გაზიარებაზე იყო საუბარი, ეკონომიკის მინისტრი იყო ჩინეთში, ამაზე იყო საუბარი, აი რა კუთხით შეგვიძლია რომ თქვათ მათი უკვე გავლილი გზა, ასე თქვათ, გამოვიყენოთ ჩვენ სასარგებლოდ და საკანონმდებლო მიმართულებითაც რაიმე ძვრები თუ არის. საკანონმდებლო მიმართულებით აი გარკვეულწილად ძვრები არის და ეს უბრალოდ არის ერთ სისტემაში მოსაყვანი. ეს კანონმდებლობა, რომელიც არსებობს, არის 2007 წელს შექმნილი, რომელიც აბსოლუტურად არსებულ სიტუაციას არ შეესაბამება და პლუს მაგას, რაც ყველაზე მთავარია, ის ინვესტორები და ის კომპანიები, რომლებიც საქართველოს შემოდიან, ელოდებიან აბსოლუტურად სხვა რაღაცას. იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც თქვათ, მათ აქვს დუბაიში და სხვა ჩვენ
ჩვენს რეგიონში არსებულ დიდ თიზებთან მუშაობაში. შესაბამისად, აქ ხდება აბსოლუტურად სხვა სურათი. ეხლა ზოგადად მთავარი მოლოდინი რა აქვთ? მთავარი მოლოდინი აქვთ პრინციპში ქართული კანონმდებლობით ეს ქართული თიზები ძირითადად ორიენტირებული ექსპორტზე ექსპორტს გამახორციელებელ კომპანიებზე. ის ინვესტორები, რომლებიც პირველ რიგში შემოდიან და კითხულობენ თიზების ოპერირების შესახებ, დაინტერესებულები არიან როგორც ადგილობრივი ბაზრით, ასევე ექსპორტით. ახლა ის კომპანია, სტარტაპ კომპანია თუ თქვათ ეს საკმაოდ შემდგარი დიდი კომპანია არ არის, ექსპორტის პოტენციალი არ აქვს. თუ გამიზნულად თქვა დიდ ინვესტიციას არ ახორციელებს. შესაბამისად იწყებს ადგილობრივი ბაზრით და შემდგომ უკვე ფიქრობს ექსპორტზე, რაც არის თქვა აზერბაიჯანი, სომხეთის სხვა ქვეყნები და ამ კუთხით ფინანსურად აბსოლუტურად გაუმართლებელია თიში კომპანიის ოპერირების დაწყება, რომლის საბოლოო მოხმარებელი ბიზნეს მოდელი არ არის, რომ ექსპორტზე გაიტანოს. აბსოლუტურად არ არის. რაც არ არის პრაქტიკაში თქვა დუბაიში, სადაც იქ თიზის კომპანიას არ აქვს აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა ოპერირებს ემირატების შიგნით თუ თუმცა დუბაის ხშირი ბაზარიც და ხო აბსოლუტურად კი გეთანხმებით აბსოლუტურად საბოლოო ჯამში мотиваცია ამ კომპანიების არის საბოლოო ჯამში ექსპორტი იგივე DCFTA-დან გამომდინარე, იგივე რეგიონიდან გამომდინარე, მაგრამ პირველ ნაბიჯებისთვის აუცილებელია თქვა საქართველოს ბაზრის ათვისება. ჩინეთთან თუ ჩინურ კომპანია რა მსგავსება, თქვა ჩინის ინდუსტრიულ ზონებსა და გულწრფელად გითხრათ ჩინეთის ინდუსტრიულ ზონამდე ყველა ინდუსტრიულ ზონას ახლა რაც ჩვენ ქონია კონტაქტი აბსოლუტურად სხვანაირად მოწყობილი ის მიმართულებები აქვს. აქ ტექნოლოგიური კუთხით მოწყობილი განვითარებაც არის ინდუსტრიული კუთხით განვითარებაც. საქართველოს მეტნაკლებად თვითონ გამოდიან ინდუსტრიაზე არის ორიენტირებული. საერთო შეიძლება ბევრი იყოს განსხვავებაც, ბევრი არის, მაგრამ ეხლა ასე პირდაპირ გადმოღება თქვა რომელია ხო რაღაცა ხო შეადრო თქვა არ წავა ხო? ხო არ წავა, უნდა ნებისმიერ შემთხვევაში ადაპტირება. ზოგადად ჩინეთის ძირითადად უფრო ინდუსტრიაზე არის, მაგრამ არის ხშირ შემთხვევაში თქვა ტექნოლოგიებზე, სერვისზე. ჩვენი გარდა ამისა, ჩვენი ინდუსტრიული ზონები აბსოლუტურად სერვისზე ადაპტირებული არ არის, ნული არის ადაპტაცია კანონმდებლობიდან გამომდინარე. ანუ რეფორმების სამხედრო ცვლილებების პირობებში, ანუ ფიქრობთ რომ ამ თემებზე გააქტიურდება მუშაობა ფიქრობ გააქტიურდება იმ კუთხით, რომ თქვა ანაკლია არის დაანონსებული და საკმაოდ დიდი მოლოდინი არის და შესაბამისად თუ რაღაცა ამ კომპანიებს რომლებიც შემოსვლას აპირებენ რაღაცა მოლოდინი არ გაუმართლეთ ძალიან რთული არის მხოლოდ ახლა ჩვენი კანონმდებლობით იქ უნდა ააშენოს ვიღაცამ ქარხანა, გამოუშვას ბოლი და პროდუქცია სხვანაირად. ანუ ანაკლის ხათრით თუ შეუცვლით, შეიძლება საერთო სურათზე საუბარი თუ თქვათ ანაკლიას რამ განსაკუთრებული სტატუსი არ მიანიჭეს და კანონმდებლობიდან ამოვარდნილ ცალკე არ განვითარდა, ხო, ნახოთ. დიდი მადლობა, წარმატებები გიორგი ტაბიძე იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის და განვაგრძობთ ეთერს პარლამენტის საქმიანობის რეგლამენტით დადგენილი ვადები გადახედვა საჭიროებს, ეს განცხადება საქმის კურსთან დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარემ გააკეთა. რომან გაკულიას თქმით, პარლამენტში უკვე წარდგენილია პარლამენტის რეგლამენტის პროექტი, რომელიც კომიტეტებს საშუალებას მისცემს ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც პარლამენტში შევა ოპტიმალური დროის პარკლებში განიხილონ და კანონპროექტი ყველა დაინტერესებულ ჯგუფთან და ექსპერტთან გაიარონ. სწორედ რომან გაკულია გვერდება პირდაპირ ეთერში შუადღე მშვიდობის ბატონო რომან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში კანონპროექტის არსი რა არის, როგორია არსებული ვადები და როგორ იცვლება წამყვანი კომიტეტისთვის. ვადების თემა დიახ პირველ რიგში მინდა გითხრათ ის რომ წარმატებულად მივყვეთ მაშინ ამ თემას ჯერ ერთი ისედაც ქალბატონი თამარ ჩუგოშვილის ხელმძღვანელობით მუშაობს ძალიან ასეთი კომპეტენტური ჯგუფი რომელიც ზოგადად უფრო მასშტაბურ და ფაქტო ხასიათის ცვლილებებს ამზადებს რეგლამენტარ მიმართებაში ყოვლის მომცველს. მაგრამ ეს იმდენად სერიოზული და მნიშვნელოვანი სამუშაო შეიძლება ოდნავ დროში გაიწელოს, იმიტომ რომ აქ სიჩქარე არ ვარ გასწორედ, ამიტომ მე და არა მარტო მე ეს ძალიან ბევრი კომიტეტის თავმჯდომარე მეთანხმება ამაში. ჩვენ გადავწყვიტეთ ეს ინიციირება წინსწრებად გავაკეთოთ უშუალოდ კონკრეტულად კანონმდებლობის განხილვის ვადასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არსებული რეალობა უკვე გვაჩვენებს ჩვენ შემდეგ რამეს. თუ ჩვენ გვინდა რეალურად საპარლამენტო მოდელი ავამუშავოთ, მოთხოვნა სულ სხვა არის უკვე დღეს. ბიზნესთან და ეკონომიკასთან დაკავშირებული თემატიკა პრინციპში სიმაღლე რო თქვა ჩვენ 2012 წლიდან დაიწყო რეალურად. ამ მანამდე საკითხი იყო ადამიანის უფლებები. რეალურად ეკონომიკური თემები
განხილვის რეალურ რეჟიმში შევიდა ამ წლების განმავლობაში და განსაკუთრებულად თვალშისაცემი ხდება ის, რომ კონსულტაციების ნაწილი აკლია ამ თემას. ის 2 კვირა და 3 კვირა რაც სავალდებულო და წამყვან კომიტეტებს აქვს მართალი არსებობს რა თქმა უნდა რეგლამენტში მის შესაძლებლობა რომ გააგრძელოს შენეს ვადები, მაგრამ სტატისტიკა აჩვენებს რომ მუდმივად გაგრძელება ვადების რაღაცა რეჟიმიდან აგდებს მაინც კომიტეტების მუშაობას და გამოიკვეთა აბსოლუტურად კაფიოდ დამატებითი კონსულტაციების საჭიროება. აი მე გეტყვით როგორ არის მაგალითად საზღვარგარეთ რა ტიპის განმარტებითი ბარათები შემოდის პარლამენტში, აქედან გამომდინარე სწორედ ეს საჭიროება. თქვენ ლაპარაკობთ ხოლმე რიაზე, ჩვენ იცით ამაზე გვისაუბრეთ, მაგრამ თავი დავანებოთ ახლა რიას და თქვათ რას ნიშნავს განმარტებითი ბარათი. განმარტებითი ბარათი გარდა იმისა, რომ მოცემული უნდა იყოს რა არის ძირითადი ბიზანი არსებული საკანონმდებლო ცვლილების, იქვე უნდა იყოს ყველა ის შენიშვნა, რომელიც ამ კანონპროექტთან მიმართებაში გამოთქვა ყველა დაინტერესებულმა ჯგუფმა და ასევე უნდა იყოს უკვე მთავრობის კომენტარი გამოთქმულ შენიშვნებთან მიმართებაშიც. ეს ის მოცემულობა, რომელთაც საერთოდ უნდა შემოდიოდეს კანონპროექტი. ჩვენ ეს მოცემულობა გვქონდეს წესრიგში, შეიძლება მაშინ უფრო გაადვილებული იყოს საქმე, მაგრამ მთავრობას თავისი რეჟიმიდან გამომდინარე, ტრადიცია უნდა ამას ყველაფერს. ასეთი ხარისხის განმარტებითი ბარათები არ შემოდის. ამიტომ ჩვენ ვალდებულიც ვართ უკვე ამ საპარლამენტო მოცემულობიდან გამომდინარე, ჩვენი დამოუკიდებელი კონსულტაციები ვაწარმოოთ ყველა ინტერესთა ჯგუფებთან, რათა მივიღოთ ოპტიმალურად ინფორმირებული გადაწყვეტილება. თითქოს ეს ერთი შეხედვით ძალიან მარტივია რა უნდა ედგას ამას წინ, მაგრამ ამას წინ უდგას სწორედ ის, რომ ეს განსაკუთრებული სიჩქარე, რაც დამახასიათებელია ჩვენთვის როგორც სახელმწიფო სტრუქტურებში, ასევე პარლამენტში, რადგან ეს ტრადიციად მოდის და უნდა გავაცნობიეროთ ჩემი აზრით, რომ ამით უფრო უკეთესი ხარისხი ვერ იდება. ეს პირდაპირ კავშირშია ხარისხს და მიღებული კანონმდებლობის და ეს არის სწორედ ის ძირითადი мотиваცია, ეს არ არის მხოლოდ ჩემი აღმოჩენა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა კომიტეტის თავმჯდომარე ფაქტურად ამას ეთახმება, გარდა რა თქმა უნდა გარკვეული დათქმებით მიიღო ეს პირობები. ანუ რიას არარსებობის პირობებში ეს არის ერთ-ერთი გზა, რომ უფრო ეფექტური და ეფექტიანი გავხადოთ კანონშემოქმედებით პროცესის და ანუ ჩართულობას დაინტერესებული მხარეების და მეტად ასე ვთქვათ იყოს უფრო ღრმა ანალიზი. თქვენ განმარტებით ბარათში მოყვანილია თქო გერმანიაში რომ რამდენი 4-დან 6 თვემდეა ვადა თქო ჩეხეთში და სხვადასხვა ქვეყნების მაგალითები. ანუ ეს ვადები რომელიც ახლა შერჩეული, ეს ვადები საიდან გამომდინარე? ბატონ რომან, ანუ 30 დღიანი ვადა, იქ 2 კვირა იყო და ანუ ეს ვადები როგორ შეირჩა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე? იცით რა, ეს ვადაც ჩემი აზრით აბსოლუტურად მცირეა, მაგრამ ეხლა მე მინდა ყველაფერი რაღაც თანმიმდევრობით მოხდეს. თვითონ ამ ვადასთან დაკავშირებითაც ჩვენ საპროცედურო კომიტეტს აქვს შენიშვნები და მან იმ დათქმით მიიღო მონაწილეობა ამ პირველ მოსმენაში, რომ ჩვენ თვითონ ვადების საკითხს დაუბრუნდებით და ამაზე ვიმსჯელებთ და მესმის, რა თქმა უნდა, მათი მოვალეობა უშუალოდ ამ კომიტეტის, რომ მან იზრუნოს იმაზე, რომ მაქსიმალურად გონივრული იყოს ეს ვადა და ეხლა გონივრულობაში ორი რამე დევს ასწორზე, აქეთ-იქეთ ერთი არის მისი ეფექტურად განხილვა, მაქსიმალური ხარისხის მიღწევა, მაგრამ მეორე მხრივ ახლა ცხადია მთელი სასესიო პროცესის განმავლობაში, რადგან ეს იწელება კანონმდებლობის 3 მოსმენა, ცხადია მათ არ სურთ რომ მთელი სასესიო ვადიდან ამოვარდეს ერთი კანონპროექტის მიღების მთლიანი ვადა, ჯამური ვადა 3 მოსმენის. დაუშვათ ამაშიც ლოგიკა არის, რა თქმა უნდა, თუმცა ეს მთავარი არ არის, ჩემი აზრით მთავარია მაინც ხარისხი და იმ ქვეყნებში სადაც ეს 2-დან 6 თვემდეა და ასეთი მცირე ვადა პრინციპში არსად არ არის. ეს ტრადიციულად ჩვენთან მოდის და რატომღაც ეს უცვლელი მოცემულობა გონია, მე მგონი და ყველა თანახმა ამ დროს და ელემენტარული ნაბიჯის გადადგმა უნდა რომ შევცვალოთ და თავრობას რა თქმა უნდა მიეჩვიოს ნელ-ნელა იმას, რომ პარლამენტი თუ სერიოზული ფილტრი არ გახდა, მათგან შემოსული ინიციატივების ჩვენ ვერანაირ საპარლამენტო მოდელზე ვერ გადავართ და ეს სიტყვებად დარჩება. ჩვენი მთავარი მიზანი არის საბოლოო ხარისხი და ამ საბოლოო ხარისხში პარლამენტის ძირითადი ფილტრის როლის გაძლიერება, რომ ყველა ინტერესთა ჯგუფები უნდა იქნას მოსმენილი და შენ გიწევს მე კომუნიკაცია ყველა ინტერესთა ჯგუფებთან, როდესაც კანონპროექტი მიღებულია და საბოლოო გადაწყვეტილებასაც პარლამენტი იღებს და ამიტომ ეს მე მგონი ძალიან ლოგიკური. დიდი მადლობა ბატონ რომან, თქვენც არაერთხელ გითქვამთ, ასე ვთქვათ, მათ შორის ჩვენი კამერებისთვის, რომ ამ კანონპროექტს ჭირდება უფრო მეტი განხილვა და საჭირო უფრო მეტი დრო. ასე რომ ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამ კანონპროექტთან დაკავშირებით პარლამენტი. მადლობა საქმის კურსში მონაწილეობისათვის. რომან კაკულიას ვემშვიდობებით. რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით. დროებით.
განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. საქართველოს რკინიგზის ტვირთბრუნვა კვლავ მცირდება. წლის 8 თვეში საქართველოს რკინიგზამ 6.998.580 ტონა ტვირთი გადაძიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 919.000 ტონით შემცირებული. მაჩვენებელი ამ ეტაპზე საქართველოს რკინიგზიდან მიმდინარე რეორგანიზაციის მიზეზით პასუხები ვერ მივიღეთ. ვართ მომავლის იმედად, თუმცა თემაზე საუბარს ვასო ორუშაძესთან ერთად განვაგრძობთ. შუადღე მშვიდობის, მადლობა ოსო გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში თქვენი შეფასება მიზეზები ტვირთბრუნვის შემცირებისა და ამ ფონზე შემოსავლების კლების. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. სამწუხაროა, რომ უკვე მეხუთე წელია საქართველოს სარკინიგზო გადაზიდვებში ტვირთბრუნვის შემცირებამ შეუქცევადი ხასიათი მიიღო. უკვე გადავსდით აი ამ კრიტიკულ ზღვარსაც კი, რაც კი შეიძლება ყოფილიყო პროგნოზი, როცა ჩვენ ვსაუბრობთ 2013-2014 წლებში. რომ მაშინ რეგიონში იყო ტენდენცია ზოგადად ტვირთბრუნვის შემცირების მილიონი ტონა თითქმის, ანუ საკმაოდ დიდია, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი, რომელიც თან წლის ბოლო არ არის არ დასრულებულა და შეიძლება რომ მეტად შემცირებული მაჩვენებელიც მივიღოს. რა არის მთავარი მიზეზები თქვენი შეფასებით? საკმაოდ მცირედ რო გვაქვს, ამიტომ მინდა რომ მოვასწროთ. მიზეზები ზოგადად არის კომპლექსური, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ეს არის არასწორი მენეჯმენტი, არასწორი პოლიტიკა, ზოგადად ქვეყნის სატრანსპორტო პოლიტიკას გულისხმობ და ასევე რკინიგზის მართლობა და რკინიგზაში არსებული სისტემა, რომელიც რაში გამოიხატება ეს არასწორი? აი მაგალითად არასწორი მართლობა გამოიხატება, რომ არ არის ჯანსაღი კონკურენცია სარკინიგზო გადაზიდვებში. ჩვენ ვიცით და არაერთხელ დავამტკიცეთ, რომ სარკინიგზო გადაზიდვებში არის კონკრეტული მონოპოლისტური სქემები, არის შექმნილი სასათბური პირობები კონკრეტული კომპანიებისთვის, რომლებიც ცდილობენ, რომ სხვა მოთამაშეები, დამოუკიდებელი კერძო სუბიექტები, ეს იქნება ექსპედიტორები, ლოგისტიკური კომპანიები თუ ტვირთმფლობელები ვერ სარგებლობდნენ სარკინიგზო გადაზიდვებით, იმიტომ რომ მათ აქვს კონკრეტული ინტერესები, რომ იყვნენ ბაზარზე მონოპოლისტები. ეს ეხება როგორც საერთაშორისო სატრანზიტო გადაზიდვებს სომხეთის მიმართულებით, აზერბაიჯანის მიმართულებით და ზოგადად საქართველოს რკინიგზის როგორც ფორმალური მმართველები, ასევე არაფორმალური მმართველები, რა თქმა უნდა, ეს კონკურენციის აგენტო არსებობს, მათ თუ შეუძლიათ. კონკურენციის აგენტო ჩვენ არაერთხელ სხვადასხვა ეთერების მეშვეობით მივმართეთ, თუმცა ხვალ ვაპირებთ, რომ უშუალოდ ჩვენი კვლევა, რომელიც ჩავატარეთ, სადაც დადასტურებულია თითოეული სქემა, თითოეული ასე ვთქვათ მეთოდოლოგია თუ როგორ ქმნიან მონოპოლიურ სქემებს საქართველოს სარკინიგზო გადაზიდვებში. აი ამ კვლევას ჩვენ ხვალ გადავცემთ და განცხადებას შევიტანთ კონკურენციის აგენტოში და იმედს ვიტოვებთ, რომ კონკურენციის აგენტო დაინტერესდება, იქ ყველაფერი არის გასაჯაროა ამ კვლევას. რა თქმა უნდა, ეს კვლევა გახდება ასევე საჯარო, იქ არის კონკრეტული კომპანიები, კონკრეტული პირები თუ რა მეთოდებით და რა ბერკეტებით ქმნის ამ ბარიერებს საქართველოს რკინიგზის და სარკინიგზო გადაზიდვებში. შედეგად მივიღეთ კონკრეტული ძალიან ცუდი შედეგი, რაც არის შემცირებული ტვირთბრუნვის საკითხი. ერთ-ერთი მიზეზი არის, რომ თქვა ჩვენი აზერბაიჯანის ან სომხეთის მიმართულებით ეს სატრანზიტო ტვირთების შემცირებამაც გამოიწვია გადაზიდვაში მათი ეკონომიკური აქტივობა. რა თქმა უნდა, ტვირთების შემცირება, მაგრამ რა არის მიზეზი ამ ტვირთების სატრანზიტო ტვირთების შემცირების, ხო? ანუ არაერთი ფაქტია, რომელსაც ჩვენ ასევე ვადასტურებთ, როცა საქართველოს საზღვაო პორტებში შემოდის კონკრეტული ტვირთით დატვირთული საზღვაო ხომალდი, გემი, ის ცდილობს, რომ გარკვეული მოლაპარაკებები აწარმოოს საქართველოს რკინიგზასთან, მიმართულება არის ამ შემთხვევაში ევროპიდან შუა აზიის მიმართულებით, ისინი ვერ ახერხებენ შეთანხმებას ტარიფზე, შეთანხმებას ზოგადად სხვადასხვა ინტერესებზე, იმიტომ რომ იქ არის სხვა კომპანიები, რომლებიც არიან მონოპოლისტები და ხელს უშლიან და იყენებენ რკინიგზის ბერკეტებს, რომ სხვა კომპანია და სხვა მოთამაშე აი ამ მიმართულებაზე არ გამოჩნდეს, სხვადასხვა ტვირთებზე არის აქ საუბარი და შემდეგ ისინი ირჩევენ ალტერნატიულ დერეფანს, როგორც არის რუსეთის გავლით, ნოვოროსისკის პორტიდან, ვოლგადონის სანაოსნო არხით, ხვდებიან კასპიის ზღვის ესე ვთქვათ აუზში და შემდეგ გაგრძელებენ ტვირთის ტრანსპორტირებას. ანუ ამ არასწორი მენეჯმენტის შედეგად რომ დავკარგეთ კონკურენტუნარიანობას. დღეს არ არის რკინიგზა მოქნილი, დღეს არ არის რკინიგზა გამჭვირვალე, დღეს შეუძლებელია ანუ ეს ექსპერიმენტი არაერთხელ ჩავატარეთ, როცა ექსპედიტორი კომპანიის სახელით მივმართავთ საქართველოს რკინიგზას, ის გვამისამართებს თავის შვილობილ კომპანიასთან, ის ხშირ შემთხვევაში უბრალოდ ტელეფონს არ იღებს, არ ხვდება, ანუ ბარიერებს ქმნიან ხელოვნურად, რომ რეალურად კომპანია, რომელსაც აქვს სრულიად ტვირთი მოიტანოს
საქართველოს რკინიგზაზე გადაზიდოს და ისარგებლოს საქართველოს რკინიგზით, მას მაქსიმალურად ხელს უშლიან. სამწუხაროდ მეტი დრო აქვს ველოდებით თქვენს პრეზენტაციასაც საინტერესო იქნება იქ გაჟღერებული ასე ვთქვათ ფაქტები და დეტალები და კვლევის შეფასება და საინტერესო იქნება ამაზეც რკინიგზის პასუხის მოსმენა, სადაც ჯერჯერობით ასე ვთქვათ რეორგანიზაციის მიზეზით გვითხრეს უარი. მადლობა ვასო ურუშაძე იყო ჩვენი სტუმარი. მშვიდობებით მას და განვაგრძობთ გადაცემას 2017 წლის ოქტომბერში საქსტატის მონაცემებით საშუალო ოჯახის არსებო მინიმუმმა 291 ლარი და 90 თეთრი შეადგინა, რაც 23 ლარი და 40 თეთრითმეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე, რაც შეეხება შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმს ოქტომბერში მაჩვენებელი 174 ლარია, რაც 5 ლარი და 20 თეთრით მეტია სექტემბრის თვესთან შედარებით 2017 წლის. ირაკლი მაკალათიასთან ეკონომისტთან განვაგრძობთ საუბარს. შუადღემშვიდობის ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. როგორც წესი, თქვენთან ვაფასებთ ხომ ეს საარსებო მინიმუმის ცვლას. გაზრდილი მაჩვენებელი ოქტომბერში მთავარი ტოპიროს მიზეზი რა არის მატების საარსებო მინიმუმის შრომის უნარიანი მამაკაცის შემთხვევაში? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. რაც შეეხება საარსებო მინიმუმს, როგორც ყოველთვის თითოეულ თქვენს გადაცემაში აღნიშნავთ, ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლევს, დაბალი მაჩვენებელი გვაქვს, თუნდაც ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რომ ავიღოთ 6-სულიანი ოჯახისთვის, შეადგენს 400 ლარს და 409 ლარია 6-სულიანი ოჯახისათვის, თუმცა თითოეული ეს მაჩვენებელი მიუხედავად იმისა, რომ დაბალი მაჩვენებლებია, ფორმირდება შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცისთვის, რაც ასევე დაბალი მაჩვენებელია. რაც შეეხება გამოწვევ მიზეზებს, თავარი მიზეზი თუ რატომაც გაიზარდა, ეს არის გამოწვეული რაღაც მეთოდოლოგიური ცვლილებებით ან ცხოვრების დონის ზრდით, გამოწვეულია მხოლოდ ინფლაციური პროცესებით, სასურსათო კალათაში, ასე ვთქვათ, ფასების ზრდით. ეს არის თავარი მიზეზი, რამაც გამოიწვევს, ასე ვთქვათ, საარსებო მინიმუმს და აი ტენდენციასაც რო შევხედოთ, ვთქვათ, იანვრიდან დაწყებული 166 იყო ამ შრომის უნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმზე, 178, 169, 170, ანუ ზრდა იყო ძალიან მცირე, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი ზრდა მივიღეთ ოქტომბრის მონაცემებში, იმიტომ რომ რეალურად ინფლაცია, ასე ვთქვათ, ყველაზე მაღალი ახლა არის წლებში. დიახ, სწორედ მაშინ მივიღეთ საარსებო მინიმუმის ასეთი მკვეთრი ზრდა, როცა დაფიქსირდა ინფლაციის შედარებით დიდი ზრდა. განსაკუთრებით ეს შეეხება სასურსათო კალათას, ვინაიდან საარსებო მინიმუმის გაანგარიშება ეს მეთოდოლოგია გამომდინარეობს მინიმალური სასურსათო კალათის ფასის შედგენისა, ესე იგი მეთოდოლოგია მდგომარეობს შემდეგში, რომ გამოითვლიან მინიმალურ სასურსათო კალათის ღირებულებას და შემდეგ მინიმალურ სასურსათო კალათას და არასასურსათო კალათას მიენიჭება თავისი ხვედრით იწონება, რაც განსაზღვრულია 70-30%-ით და შესაბამისად ამ პროპორციით შემდეგ ადგენენ მინიმალურ არასასურსათო კალათას და მიიღებულ არასასურსათო კალათას დაემატება, ასე ვთქვათ, მინიმალურ სასურსათო კალათა მიიღებს საარსებო მინიმუმს. ანუ საარსებო მინიმუმის ფორმირება და გაანგარიშება მხოლოდ დამოკიდებულია სასურსათო კალათის. თქვენ აი არაერთხელ გისაუბრეთ ამ პროცესზეც, ვთქვათ, როგორ ითვლიან საარსებო მინიმუმს, სასურსათო კალათის განახლების აუცილებლობაზე, დათვლის მეთოდოლოგიაზე, რაიმე სიახლე თუ არის ამ მიმართულებით და გითქვამთ კიდევაც, რომ ეს არ არის ეს არის პოლიტიკური ნების ამბავი, თორემ ამის შესვლა შეიძლება. პირველ რიგში ერთად მოკლედ რომ პასუხოთ დრო არ გვაქვს. მოკლედ დავამატებთ იმას, რომ სასურსათო კალათაზე გვაქვს 7.4%-იანი ინფლაცია და პირიქით საარსებო მინიმუმზე უფრო მაღალი მაჩვენებელია, ეს 8.7%, ანუ დაბალ შემოსავლიანი მოსახლეობა უფრო მეტად განიცდის ფასების დას და მათთვის უფრო დიახ. საკვებზე მეც ხარჯს თამაშობ. გასაკვირად და მათზე მეტად აისახება ფასების და რაც შეეხება ცვლილებებს, ცვლილებები არ შეინიშნება და ვფიქრობ, რომ არც არის დაგეგმილი, არც გაცხადებულა, ვინაიდან მას შემდეგ რაც მოხდება, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგიური ცვლილება, ამ უნდა გამოიწვიოს მთელი რიგი სოციალური პაკეტების და დღეს მოგეხსენებათ, რომ პენსია მეტია საარსებო მინიმუმზე და მას შემდეგ რაც ვთქვათ, მეთოდოლოგიური ცვლილებები მოხდება და ეს აუცილებლად გამოიწვევს საარსებო მინიმუმის და აუცილებლად გამოიწვევს პენსიების, საბაზისო პენსიის და სხვა, ასე ვთქვათ, სოციალური დანახარჯების და რა თქმა უნდა დღევანდელ პირობებში სახელმწიფო ბიუჯეტი ამას ვერ გაწვდება და აქედან გამომდინარე მთავრობა არ გეგმავს და მათ ასე ვთქვათ მოლოდინებში არ არის ასე ვთქვათ საარსებო მინიმუმის ზრდა. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო ირაკლი მაკალათია იყო ჩვენი სტუმარი ეკონომისტი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. TV პირველს და გვისმინეთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით საღამოს 22 საათს და 45 წუთში ხვდებით ერთმანეთს. დროებით.